ჯგუფი დიაბოლო თბილისში პირველად ქართველი მაყურებლისთვის ფრანგული ჯგუფი საქართველოში კონცერტებს გამართავს. შვიდი მუსიკოსისგან შემდგარი ინსტრუმენტარული ანსამბლი, რომლის ერთ-ერთი წევრი ქართველია, ახალი რეპერტუარით დღეს ნანტის სკვერში შეკრებილი საზოგადოების წინაშე წარდგა. ფრანგული ჯგუფი, რომელიც 20 წელზე მეტი ევროპის სხვადასხვა ქვეყნების ტრადიციულ მუსიკას მღერის, ქართული ფოლკლორით დაინტერესდა. დიაბოლო ორი კვირის განმავლობაში კონცერტებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გამართავს. ჯგუფი, რომელიც 20 წელზე მეტია ევროპის სხვადასხვა ქვეყნების ტრადიციულ მუსიკას მღერის, ქართული ფოლკლორით დაინტერესდა. დიაბოლო ორი კვირის განმავლობაში კონცერტებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გამართავს. მოყარული ვარ, რომ თბილისში ვიმყოფები. ეს კონცერტი ჩვენი ორი ქალაქის მეგობრობის ნიშნად იმართება. აქ 8 კონცერტი გვექნება. თბილისში 5 საღამო გამოვა. რაც შეეხება ჯგუფს, რთულია მის შესახებ მოკლედ მოყვე. მრავალი წლის განმავლობაში ბევრი ქვეყნის აუდიტორიის წინაშე გამოსულ ვართ. ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარს მუსიკა და სწორედ ამ სიყვარულმა შეგვყრიბა. საქართველოში პირველად არვარ, საქმიანი ვიზიტით მიწევდა აქ ადრე ჩამოსვლა. ძალიან მიყვარს თქვენი ქვეყანა. აქაური ხალხი ღვინო და ჭაჭა. პოპულარული ჯგუფი ნანტიდან, რომელიც მოყვარული მუსიკოსებისგან შედგება, ნანტის სკვერში დღეს ირლანდიურ, ებრაულ, ბერძნულ, ფრანგულ და ქართულ ფოლკლორს უკრავდა. მე დიდი ხანია აკორდეონზე ვუკრავ. ძალიან მიყვარს ეს ინსტრუმენტი, რადგან ის ადამიანებს ცეკვის განწყობაზე აყენებს. ბევრ ადამიანს ვასწავლე კიდეც აკორდეონზე დაკვრა და ამით ვამაყობ. დიაბოლოში სულ 7 მუსიკოსია, ერთ-ერთი მათგანი ჯგუფს შარშან შეუერთდა. მე ერთი წელია რაც აქ ამ ჯგუფში ვარ. ამან წავედი სასწავლებლად და შემდეგ ისე მოხდა, რომ გავიცანი ეს ადამიანები, ძალიან მოეწონათ ჩემი შესრულებით ამღერის სიმღერები და ამიყვანეს ჯგუფში. როგორც მუსიკოსები ამბობენ, ქართული სიმღერების შესრულება საკმაოდ რთულია, თუმცა დიდი სიამოვნებით უკრავენ. მსოფლიოს ხალხთა ფოლკლორულ სიმღერებს დიაბოლო ხვალ გორში დაუკრავს. შემდეგი კონცერტი ქუთაისში იგეგმება. დასკვნითი საღამო კი 26 აგვისტოს ბათუმში გამართება.